ბოსტნეულის, ასე ვთქვათ, ეპოპეა. აი ბოსტნეული იწყებს ზუსტად ჩართულობას გასტრონომიაში. ეს იქნება გოგრა, ეს იქნება სტაფილო, ეს იქნება სოკო. ის ბოსტნეული კულტურები, რომლებიც მნიშვნელოვანია ძალიან ჩვენი ჯანმრთელობისთვის. მე ყოველთვის ვამბობ, რომ იმის გარდა, რომ ეკონომიაა მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მაგ პერიოდში ძალიან იაფი ღირს ბოსტნეული, ну дрондელერობაში ნაკლებად ღირს რამე იაფი, მაგრამ ხარისხიანი პროდუქტი ნაკლებად ცოტა იაფი ღირს. პარალელურად ის ვიტამინები და მინერალებია მნიშვნელოვანი, რომელიც ამ პერიოდში უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზმი ერთგვარად ემზადება უკვე ზამთრის ძილის პერიოდში. ანუ გადადის. ჩვენ სამი თვე იძინებ ხოლმე. მე სამი თვე ვიძინებ ხოლმე, მე და დათვები ერთად ვიძინებთ ხოლმე, იმიტომ რომ აი ზუსტად ის არის, რომ მოვემზადოთ ზამთრისთვის, იმიტომ რომ ზამთარი მოგეხსენებათ, რომ ბაღჩეული კულტურებით და წვანილებით ნაკლებად გამოირჩევა და უფრო ესეთი ხორციანი და ნოყიერი კერძები არ ხოლმე მოსამზადებელი და ჩვენ ბოლო ასე ვთქვათ, გაფართხალებები გვაქვს, რომ ნატურალურ პროდუქტებთან ქონდეს შეხება. სოკო მდიდარია კალიუმით. კი ბატონო, მოგესალმებით. და ძალიან საჭიროა ამ პერიოდში კალიუმი ორგანიზმში. სტაფილო ძალიან მნიშვნელოვანია, ხახვი ძალიან, შენ მიუხედავად იმისა, რომ ხახვი შენ არ გიყვარს. ის მიყვარს, აი ხრაშულა და დიდი რომ ხდება, არ მიყვარს. ხო, უნდა შევეცადოთ, რომ ხრაშულა და დიდი არ იყოს და იყოს მომცრო და გემრიელი. და პაპუკი. აქედან გამომდინარე, დღეს ვაკეთებთ სოკოს წვნიანს და სოკოს წვნიანისთვის არ დამიჯერებ ძვირფასო ტელემაყურებლებო და დაგჭირდება სოკო. პირველ რიგში სოკო არის უამრავი ვერსია და ვარიაცია სოკოსი. სოკოს შეჭამანდი მაგალითად გურიაშია ძალიან ცნობილი. კახეთში აქვს ძალიან საინტერესო სოკოს შეჭამანდი ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც ეხავართ ჩვენ სექტემბერ-ოქტომბრის პერიოდში, იმიტომ რომ მაშინ არის ყველას დიდი რაოდენობით სოკო. ნაღების ხშირ შემთხვევაში უმატებენ ვიღაცას, არ უყვარს ვიღაცას ლაქტოზის მოუნერლებლობა, ზოგს საერთოდ არ უყვარს ნაღები, შეიძლება ნაღების გარეშაც მოამზადოთ, მაგრამ მე დღეს რაღაცა ესეთ პატარა პეც შევიტა ნაღების, ხო, აი ნაღების გემო უხდება ძალიან სოკოს. დაგჭირდება ესეთი ობიან ყოლს რო ვეძახი, წინაზეც გამოვიღენთ, გახსოვს ავთორო იყო ჩვენთან სტუმრად ცეცხლაზე? ანას არ ახსოვს, ანა არ ყოფილა, მაგრამ შენ არ ახსოვს? ტელევიზორში ხო გიყურებდა? ტელევიზორიდან ახსოვს. ალბათ ვიყავი. ბლუჩიზი, რომელი ძალიან მნიშვნელოვანი კიდე პეც და დეტალს შეძენს. Ну, რა თქმა უნდა, ეხა გადავდივ ეს ბოსტნეული ცალკე დავდე. ეს ბოსტნეული არის ჩემო სანდრო საბაზისო ბოსტნეული. აჰა. აბსოლუტურად ყველაფერი წვნიანი იქნება, ეს თუ соуსი იქნება. აბსოლუტურად ყველაფერი მზადდება აი ამ სამი ძირითადი ბოსტნეული. ეხლა შენ რა მითხარი, ცი გასულ პარასკევს, როდესაც ჩვენ მოვამზადეთ გოგრის ნიოკი, ხო? იქაც გამოიყენე შენ ეს ობიანი ყველი, მაგრამ იქ იყო კიდევ ერთი ინგრედიენტი, რომელიც აბალანსებდა ამ ობიანი ყველის მძაფრ არომას. ამ შემთხვევაში რამე მსგავსი გველოდება. დღეს რითი დააბალანსებს? დღეს ეს იქნება ცალკე მდგომი პროდუქტი, რომელიც უბრალოდ იქნება პურზე, ესე ბაგეტ პურზე წასმული, რომელსაც გამოვაცხობ და იქნება, რომ აი სოკოს წვნიანი ეს ჩაცო ფამბაგეტის პურს და შენ ახლა მეორე აქტში გადამიყვანე უკვე რა. თოქმა ისროლა უკვე რა. მომინდა ყოველთვის ვარ დღეობა. აბა შეგვიძლია დავიწყოთ მაშინ. ესე იგი, ნახე, ეს არის სამი საბაზისო ბოსტნეული: ხახვი, სტაფილო, ნიოლი. ეს ამას თუ დავამატებთ მაგალითად ნიახურის ბოლქს, უკვე წავალთ ფრანგული ტექნიკისკენ და ფრანგულ სამზარეულოში გადავინაცვლებ და იმ გემოებთან ვითამაშებთ, დაფნის ფოთოლს დაუმატებთ და ძალიან გემრიელი იქნება. თუ მაგალითად ანუ ესეც შეუძლია მაყურებელს. კი, თუ ჯინჯერს დაუმატებთ, უკვე აზიისკენ წავალთ. ანუ ეს სამი პროდუქტი და დანამატებით ხდება უკვე მოგზაურობა სხვადასხვა ქვეყნის კულინარიაში. ეს არის ასე ვთქვათ ანაბანა და საძირკვე. სტაფილო, ხახვი, დანიორ. მოდი ახლა დავიწყოთ სტაფილოს დამუშავებით. სტაფილო ხშირ შემთხვევაში შეგიძლიათ, რომ აი მოშუშვის პერიოდში გახიხილ მდგომარეობაშიც ქონდეთ ან კუბიკების სახით ქონდეთ. მე ამ შემთხვევაში შევესწები, რომ ყველაფერი უფრო ესეთი იყოს, საინტერესო იყოს პროცესი, იმიტომ რომ ტელევიზიაში ვარ და ხო თვალი ჭამს ვამბობენ, აქედან გამომდინარე შევესწები, რომ ის ტექნიკა, რასაც ვინიგრეტის ჭრა ქვია, ანუ ჩვენ ხო კერძი ვიცით ვინიგრეტი, მაგრამ ვინიგრეტი არის იგივე ჭრა როგორც ჯულიენი მაგალითად. კი ბატონო, და მე შევესწები, რომ დღეს მარტივად გასწავლოთ აი ესეთი თხელი დანა დაგჭირდებათ იმისთვის, რომ სტაფილო ესე მოამზადოთ. აი ეს ნახეთ რა შვებით. აი ესე ჩავჭრით, დიახ.
სტაფილოს გულში გროვდება მართლა მთელი ნიტრატები და არის ერთ-ერთი ეგეთი მითი ნახე, აი ორი ამბავია რა. მე მთელი ბავშვობა ბებიაჩემი სტაფილოს რო გაჭრიდა ხოლმე, აი ყველაზე გემრიელი რაც იყო ტკბილი, იმას აგდებდა ხოლმე და კანტაქტებდა ხოლმე და ნუ არ ჩემს მიუღებელი იყო და სადილს როც ამზადებდა ესე გაჭრიდა ხოლმე ნიორს და აი ამ იმას აგდებდა ხოლმე რა ქვია. ბოლქს და ყოველთვის მიკვირდა რატო და ესო ნიტრატები ამაში გროვდება, მაგრამ რეალურად მე ვფიქრობ, რომ ვერ დავდებ თავს, რომ ბებე ჩემი მართალი იყო ან ტუანი და ვერც მაგ შეკითხვაზე ვერ გაგცემ პასუხს, იმით რომ არა ვარ აგრონომი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მითია. შენ როგორც ყველაფრის მწოდნე გკითხე. შეკითხונה დაისვა სტუდიაში, რომელი ბებია? ეს ფრანგი ბებია, იმიტომ რომ ფრანგი ბებია ჩემი იტალიელ ბებიასთან სუ იყო გაუგებრობაში. ახალი ბებია შემოდის. 167 სერიაში შემოდის ვახოს ფრანგი ბებია. სახელი? ჟონეტ. ჟონეტმა ასო სტაფილოს გული დაჭრაუნდაო. იბატონ და ხოროც საფრანგეთში გული უშავდებოდა, იტალიაში გადადიოდა ხოლმე მეორე ბებიას. ხო და შვეიცარიაში გადადიოდა. აა მე მეორე ბებიას და იქ ეკითხებოდნენ რომ ვისი შვილიშვილი ხარ შენაო და ახო პასუხობდა რომ ჟონეტა. ხო, აი ნახე სტაფილო, ეს ჯერ ჟულიენება დავჭერით და თქვენ ხარ ჩემი ბატონი, მე უნდა დავჭრათ უკვე ვინიგრეტად. ანუ მე დაერქვათ ჟონეტაანი. კი ბატონო. ჟონეტაან თვა. ნუ კარგად გააფც, განავწო. ეს არის 178 სერიის სცენარის ავტორი იქნება ანა უკვე. კა ეხლა ვჭრით ვინეგრეტები, ვინეგრეტის სტილში, ხო? ხო, აი ეს დავჭერე, საჩვენებელი გავაკეთე, ასე ვთქვა, რომელიც შეგიძლიათ ასე დაჭრათ, თუ გნებავთ, გახეხოთ. მე მიყვარს ნიორი, როდესაც წვრილად არის დაჭრილი ამ კერჩში და შემდეგ ცოტა მარილით გავსრისოთ, უნდა ხომ, ხო, ეს ტექნიკაც ხო გასწავლეთ, მარილსო დავაყრით, აი ნახეთ, ცოტა მარილი ავიღოთ და მერე დანით. ხო, აი ესე დავაყრით, ცოტა ხანი დავამშვიდებ და მერე უკვე ძალიან მარტივად დაისრისება. და ხახვი, ხახვი ნახეთ, ერთხელ ეს ტექნიკა გასწავლეთ, თუ გახსოთ, არ ვიცი, ძვირფას ტელემაყურებლებო, მაგრამ შევეცდები, რომ კიდე ერთხელ გავაკეთო. აი ესე ფსკნით ხახვს. ფენა ხო არის ხახვი? და ნახეთ რას ვაკეთებთ. აი ესე გადავტეხავთ ხახვს, რომ აი ანასავით ვისაც ხახვი არ უყვარს, აი ესე წრილად დავჭრათ. ვისაც დიდი, ხო, დიდი მოსდო. ხახვი არ უყვარს. ამაზე რბილი ფაქტორის მქონე საკვებს რომ მიიქცევ და უცე მყარი ხრაშუნა ხახვი გხდება. მესმის ამ შემთხვევაში. კი ბატონო, შენ შენი ტკივილიც არის, როგორც მახსოვს და აქედან გამომდინარე, აი ესე უნდა დავჭრათ თხელ ნაჭრებად და მე რა ვშვებთ, ვაგროვებთ ესე და იგივე ჟულიენის პრინციპით ვაგრძელებთ ჭრას. აი ესე, აი. და ძალიან მარტივად მომზადდება უკვე ეს ყველაფერი. შენ ხარ ჯემი ბატონი. აფილო რომ მიაკუცმაცე ცოტა. აფილო გამეკცა. შემოგეკცა. შემომეკცა, ხო. კარგი, მე ეს რა ქვია, ხა რა ვქნათ? იცი, თავიდანვე დავიწყოთ უკვე მე მგონი პროცესი. შენ რას ფიქრობ, სანდრო? იცი რა, ხო, პრინციპში მოაბილიზეთ ყველაფერი, რაც გვჭირდება, რომ ტაფაზე გადაინაცვლოს ამ ყველაფერმა და დაიწყოს მოთუშვის პროცესი. ინჰალაციების დროა. ინჰალაციების დროა, მაგრამ იცი რა, მე კიდე დამჭირდება და პარალელურ რეჟიმში ხა რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. სოკოზე არაერთხელ ვისაუბრე და უნდა დამეხმაროთ ეხა თქვენ სოკოსთან მიმართებაში, რომ დრო არ დავკარგოთ. გადმოგზანდით თუ შეიძლება და სოკო გავსკნოთ. მე სანამ ვიზავ მას რა ქვია, ხახვს და სტაფილოს სანამ დავამუშავო. ეს ემოციია და როგორ უნდა გავწკნა? ნახე, პირველ რიგში რა უნდა ქნა? ანა, სამზარეულოში შენ არ გასწავლინდა, რომ ჯდომარე ვერაფერს ვერ გააკეთე. ძალიან კარგად გააკეთებ. მიყურე ხა ბებია ჩემი სულ ჯდომარე აკეთებდა. რომელი? ქართველი. შენ ისე როგორ არ გაგემართა, არც ერთი უცხოელი ბები არ ვარაკავს. მე სულ უცხოელი ბები ვარ. ბაბუები უცნობია. ბაბუა ჩემი თვალით არ მყავს არც ერთი ნანა. არც ერთი. ეს ბებიების კოლექცია. ბებიები მყავს, ნუ ევროპა თითქმის ბებია ჩემის ხელშია რა. ბებიაშენების ხელშია ბებია. საბერძნეთი, იტალია, ესპანეთი და ახლა უკვე საფრანგეთიც ვიცით. ხო, მაგრამ იცი როგორ იყო, ფრანგი ბებია დედით იყო ესპანელი.
ასე თუ ჩახმართება, ვეღარ დაიმახსოვრებ შენ თვითონ. ხო, სოკოსთან დაკავშირებით გეტყვით, რომ სოკო ქამა სოკოა, დღეს ეს სათბურის სოკოა. თუ მაგალითად მოგეპოვებათ ტყეში ხართ წასულებია ეხლა და ჩართეთ უცბად რუსთავია, გადაწყვეტ რუსთავია ტყეში და დაინახეთ რომ სოკოა იქვე შეგიძლიათ მოკრიფოთ, წამოიღოთ და საღამოთ ესე ბრმათ, მოდი დრო გავცენტრ ჩევას. ვინც ნობს ხო, თორე ვინცაც ნობს? სოკოსი? კი. იცი რა გითხრა, მოგატყუო თუ ამოგატყო? სოკოს ცნობა არის ძალიან ესეთი, ჩვენ გახსოვთ გადაცემაში ყავდა მონადირეები, სოკოზე მონადირეები. ძალიან მიყვარს მათი განმარტება, ანუ ნახე სოკოზე ხო შეიძლება რომ მივდივარ დასაკრეფად, მაგრამ საერთოდ არ მიდიან ისინი დასაკრეფად, მიდიან სანადიროდ და ძალიან მომწონს მათი ასე ვთქვათ ეს ფორმულირება ასე მათი საქმიანობის. ძალიან ცოდნე უნდა იყოს სოკოზე ან ძალიან დიდხანს და თან როგორც ეს აი მაგალითად მინიმუმ ორი მათაობამ უნდა გასწავლოს სოკოს ცნობა. აი ბაბუამ უნდა წაგეყვანოს და მამამ რომ ისწავლო, ან ბებიამ და დედამ რომ ისწავლო სოკოს ცნობა, იმიტომ რომ უამრავი სახეობის სოკოა და სხვათა შორის საქართველოს ამითი ძალიან განებიურებულია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო ვერსია გვაქვს. ანუ ეხა ყველასათვის ცნობილი და დაახლოებით ერთი 5 წლის წინ მაგალითად ბუმი ატყდა, თუ გახსოვთ ნიყვი მანამდე დიდად ცნობადობა ნიყვს არ ქონდა და ერთი 10 წლის წინ აფეთქდა სრულიად სოციალური ქსელი ნიყვთან მიმართებაში, რომ აუ რასოკო ვიპოვნეთო და არა და მე თუ მკითხო იმსახურებს ნიყვი ის იმსახურებს რა თქმა უნდა. Ну, что-то пасит არის მსახურებს, მაგრამ ნუ დავქნათ ეხა რა, აქედან გამომდინარე. ში შემთხვევაში ქართული ფილმი გახსოვთ? ძახს რომ აჭმევე? მოკდამურია? მოკდამურია და მანქანამ რო გაიტანა. ხო, მახსოვს და სხვათა შორის სოკოსთან მიმართებაში ძალიან სწორია თუ მაგალითად სოკოს გამოშრობასაც ვისწავლეთ, რომ მე უკვე იგივე ჩვენს ეთერში იყვნენ ის ბიჭები და მოტანილი ჰქონდათ უამრავი სახეობა სოკო, რომელსაც გამოაშრეს და მე ზამთრის პირობებში ამზადებდნენ ხოლმე წყლის დასხმით, უბრალოდ ხელის მხოლოდ დავასხა და ჩაოლებრივად მზადდება უამრავი სხვადასხვა. რაბა თქვენ რომ პროცესი გავერთეთ ამ ყველაფერში, მაგრამ ბოიმებს ხო არ მიყრით შემთხვევით ფეხებს? არა. კი. სანდრო გადაყა. აა, კარგი ხარ სანდრო. იცი ერთხელ დაეჩემა რომ მითხრა? წადიო პომიდორს გადააავლეო და მე გავიგე წადი პომიდორს, პომიდორი გადააგდეო და წავედი და გადავაგდა, ეგრე გამოგივიდა შენს. იმდა გასწავლე მაშინ ესა რა ქვია, დაეჩემა გამისწორდა და მე ვერ გაგისწორდები, უბრალოდ დიდი ვიცი ხარ, აქედა გამომდინარე. გამისწორდე ძმა. ასე რა, სამითადა, სასი ხრი ხოლმე და ნუ ასე არ შეიძლება. იცი რა, მაინც რუ გადაყრი, ოჯახი ხრამია, ხო იცი სანდრო და აქედან გამო შეინახე რა, იცი რა შეგამოდი. მე არ ვიჭმეოდა, არ ვიცი რა. იცი რა არის ამ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი არის რომ ჩვენ ზუსტად არომატულ ბაზას ქმნით წაგექცა კოშკი ზუსტად ფეხი სოკოს ფეხი შენ ხარ ჩემი ბატონი კი ბატონო არ ვიცოდი მართლა არ ცოდნა რა თქმა უნდა რაღაც თქმა უნდა კარგი ნახეთ დადექი კონკი ასავით და ესე იგი ეხლა რა შვები ჩვენ ამოგეკნა გვინდა ესე იგი ტაფაგვა გახურებული ზეითუნის ზეთი მოვასხათ. ნახეთ, კარგად არის გახურებული და ეგრევე თეთრი ბოლი წამოვიდა და რას ვაკეთებთ ახლა? ჩვენ ვიღებთ პირველ რიგში დაფას და მოვათავსოთ უნდა ჩვენი დაჭრილი როგორ ტექნიკით, როგორ რა ქვია ტექნიკა? შეჟულიანებათ და მერე ვინეგრეტებათ. კი ბატონო. აჰა, ნახე როგორი ცეცხლი ამოვარდა. აქვე აგვაქვს ჩვენ იტალიური ნაკრები. ბებო, რო ჩამოდის ხოლმე, სულ ჩამოაქომე ჩვენთვის იტალიური ნაკრები. აქ არის ორეგანო, როზმარინი და მარილიც იქნება მან. მარილიც, რა თქმა უნდა. ხო, იყიდება ასევე უმარილოდაც. ხო. ეს უკვე გავაკეთეთ, ეხლა ჩვენ იტალიური ბაზა, აქ თავისუფლად შეგვიძლია მერე უკვე დავუმატოთ პომიდორი და უკვე გამოდის ის ცნობილი ბოლონეზეს სოუსი, ასე თქვა, ნიახური და რო დავამატოთ ცოტა ნიახურის ბოლქვი და პომიდორი გამოვიდა უკვე ქათვალეთ. თქვენ ხართ ჩემი ბატონი, რისი ბაზა? ბოლონეზეს სოუსი. მართალი ხარ. მომიწვენი ფეხები თუ შენო? ნახმობი, შეიძლება შენთან საქმის ჩაწყობა და კერძის შეკვეთა? აბა გისმენ.
ჩემი უმცროსი შვილი შენ მომზადები თუ მე მომამზადე? არა, შენ მომამზადე და მე მივისწავლე. ცოტა კერძს ჭამს ხორციანს და აღმოჩნდა რომ შეუყვარდა ბოლონეზე. ბოლონეზე გავაკეთოთ. გავაკეთოთ ბოლონეზე. იცი აკუნა, თუ გინდა შემდეგ პარასკევს გავაკეთოთ ბოლონეზე. შეგვიძლია თან რა თქმა უნდა სახში გაკეთებული ბოლონეზე სოუსი ჯობია ალბათ ჩემი აზრით ვიდრე ნაყიდი. ნაყიდში იცი რა არის, იმხელა კონსერვატებია დამატებული რომ დიდხანს შეინახოს რომ ის გემო ეს ჩიტი. ეს გემო რა? მე მეკონა ჩიტი შემოფრინდა. ის გემო არა აქვს, რაც უნდა კონდეს და ბოლონეზე არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ მომზადდეს ძალიან რუდუნებით რა, ანუ აი ეს საჩემო ხო შე რო გიყვარს ხო იცი, ან აი ყველაფერი რო გაქვს სახში, რასაც დრო დამირეკავდა მეტყირო ვახო რეები ვიყიდო პროდუქტი და რო ჩამოგითვლი და ყველაფერს რო შეიძენ ხოლმე როგორ და როგორ ამ მოყევი მაშინ ბოლომდე რომ მიხვდეს მაყურებელი. არა, ერთხელ მოუყევი და კიდე მოუყევი. ესე იგი ანა რაღაცას დააგემოვნებს, მეორე კამერაში ვიტყვი, რაღაცას დააგემოვნებს, აქ მოეწონება, ახტოვანდება და დაახლოებით 2 საათში რეკავს. ვახო, აი ხა მაღაზიაში ვიყავი, ყველაფერი ვიყიდე და აქო იყო ხო ჩამოვთვალე რა არის საჭირო, ხო? აი მაგალითად დღევანდელი სოკოს წნიანის მოსამზადებლად წავიდა მაღაზიაში და იყიდა მხოლოდ ხახვი. და მირეკავს რომ ვახო ხახვი მაგ და შემიძლია ის სოკოს წნიანი გავაკეთოთ? ანა სოკო არ გიყიდია? აუ იმე სოკო არა მაქვს. და იცი რა, სოკოს მაგივრად იქნებ, აი რამე ისეთი ხوار გაქვს სოკოს მსგავსი, აი მაგალითად გოგრა. ა აი მე გოგრაც არა მაქვს. და ხახვი მაქვს მხოლოდ და მხოლოდ და მე ბოლოს აღმოჩნდება რომ გააკეთებს ხოლმე ხახვის წვენს, რომელიც არ უყვარს. რომელიც არ უყვარს. კი, და მე მემბრალდება რომ არასწორად ჩავაწერინე რაღაც. იგივენაირად არის ხო? არ გაბრალებ, ეგ ბოლო ტყუილი იყო. და იგივენაირად არის თეკლა. აი ხო მაგალითად მირეკავს რომ პარასკევისთვის რა უნდა შევიძინო მაღაზიაში. ხო და ჩამონათვალს წინასწარ ჩაუგდებ, რეები უნდა შეიძინოს და მირეკავს მაღაზიიდან. მე ვფიქრობ რომ ამ კერძ ძალიან მოუხდება ეს. ხო რა, გადამიკეთა იქ კერძი. ხო აი რაღაც მე ვფიქრობ რომ ამას ძალიან მოუხდება პარმეზანი და ძვირფასო ტელემაყურებლებო, თუ თქვენ რეცეპტში ხედავთ რომ პარმეზანია, ეს არის თეკლას დამსახურება, იმიტომ რომ ძალიან უყვარს პარმეზანი და ახედა გავობდინარ ყველა კერჩში მამატებინებს პარმეზანს. და დღეს რო караქი დაგაკლო მაშინ ეგეც მეყევ. ხო, დღეს караქი დამაკლო და მე დამაბრალო რომ შენ არ დაგიწერიაო караქიო. და აი ესეთ პირობებში მიწევს ეხ მუშაობა თქვენ გონიათ რომ ჩვენ აქ ვერთობი და დროს ვატარებთ რა. სკრინი თუ ჩააგდეს სკრინი, საეთეროში ჩააგდეს სკრინი და გამოიტანო პირდაპირ ეთერში რო გვეწერა караქი და თეთრი ღვინო. თეთრი ღვინოც დამაკელი თეკლა? ამას შევუყურე. აქამდე გიფი გავედით ფინალში. არა, კიდე დაგჩო. ნამდვილად რა თქვინდა? ნახე. კიდე ყრიფე ხე. აი როგორც ის. როგორც ის ტაფილო, აი ესე ჩეფერილობას მიიღებს, აი ესე ჩეფერილობას მიიღებს, ეს იმის დასტურია. რომ შეგვიძლია უკვე დავიწყოთ სოკოს დამატება. სოკოს მე ახლა დავამატებ როგორც აღვნიშნე მარტო ფეხებს და შემდეგ ბოლოსკენ, იმიტომ რომ ის უფრო სწრაფად მზადდება, დავუმატებ ზედა თავს, ანუ ქუდებს. ეს გამუშავების მე კოკაკოლა ხო დავიმსახურეთ. რა თქმა უნდა, აუცილებლად, რა თქმა უნდა დავიმსახურეთ. გახსნი თუ გაგიხსნით. მოდი მე გაგიხსნით. ჩვენ სოკოიანი გიჟდებით ხელები და ხო, სოკოიანი გაქვთ ხელები, გიჟდები კაც სოკოიანი როა ხელები? ისდები კაცი რო კოკაკოლას ხსნის და გიშა. თქვენი ყლურწი კოლა. მე კიდევ გიშდები კოკაკოლაზე და ამ შეფუთვაზე და შენ აი ამ შეფუთვაზე შეყარებული ხარ მართლა. კი, ანუ ეწარმოიდგენ ისეთი კომფორტულია. აჰა, კიდე ერთ გამოყვება ისტორიას. ეს ექსპერიმენტია რომ მოდიხარ, კიდულობ 2 წელს. 2 წელს კიდულა. და ესე იდეალურად მანქანის. აი, ნახე. ხო, მაგ ერთ ხაშურთან გახსნი და მე მანქანის ხაშურთან არ ხსნი. აბა. რუისთან ხსნი. რუისთან არის ყვა ხიცრო, გაცდები რუისის ხიცრო და უნდა გახსნა. მაგ დროს აი ზედ გამოჭრილია და ყველაზე მთავარი რაც არის, ძალიან უხდება აბსოლუტურად ყველა კერცს, რა თქმა უნდა დღევანდელსაც მოხდება, მაგრამ აი 7 პლუს 1 რო ნაზუქი როა, იცი შენ? აი ნაზუქს რომ მოტეხავ და ამ კოკაკოლას რომ მიაყოლებ, აი ზედ გამოჭრილია. თან ფორმიდან გავა, დაზავიდან გავა მეტერ მანქანის ჭიქის ჩასადებში იდეალურად ესე ბიჭო, შენ რა ფიქსი რა? აბა
მე მეგონა რომ მარტო მე დავაფიქსირდა. შენ ზუსტად როგორ ჯდება, არც გადმოგიყირავდება, არც გან ხურდა შეგიძლია ჩაუყარ და ზემოდან დაადო. დაგეწვა სტაფი. არ დამწუე ყველაფერი კარგათ. აბა გაგიმარჯოთ, კარგათ იყავით. პარასკევის. აი, ცენტრო. ჩვენ უკვე რეკლამაზე უნდა გავიდეთ, თქვენ გააგზელეთ შრომა და წვალება. ჯერ ნუჩქაროფ, ჯერ არა. აი, მაშინ მივხედავ, მაშინ. ესე იგი, ეს მიდეას ჰუმელზე რომ წვამ, ეს თქვით, მიდეა იგრძენ თავის სახლში. არ გითხომ, თავიდან თქვი აბა. აბა, მიდეა იგრძენი თავის სახლში. ესე იგი, დღეს ვიყენებ მიდეას ორ სამზარეულოს ტექნიკას. ეს არის ზედადგარი, ელექტროზედადგარი და ღუმელი, აირღუმელი. დიახ. აირღუმელზე, მიდეას აირღუმელზე არაერთხელ მისაუბრია, რომ არის ფანტასტიკური და რაც ყველაზე მთავარია, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ალბათ ხშირად შეხვედრი ხართ იმ პრობლემას, რომ თქვენი გასკურა არიჭერს იმ ტემპერატურას, რა ტემპერატურაც არის აუცილებლად იმ კერძის მოსამზადებლად. აი, მიდეას შემთხვევაში ზუსტად მითითებული ტემპერატურა ზუსტად ასახავს იმ ტემპერატურას, რაც შიგნით არის ღუმელში. და აქედან გამომდინარე, თუ მაგალითად მე გითხარით, ან ვინმე სხვამ გითხრათ, რომ ეს კერძი აუცილებლად 180 გრადუსზე უნდა შეცვათ, ან მოამზადოთ, აუცილებლად უნდა მონიშნოთ 200-ის შუაში ზუსტად. ეს არის 180 გრადუსი, რომელიც მოამზადებს კერძს იდეალურად და დაბერვების პრინციპს. ერთი გადაცემა, მოდი გავაკეთოთ, რა კერძი რაზე უნდა მოამზადოთ, გინდა? მთელი გადაცემა? ხო, აი, მთელი გადაცემა მეუძღვნათ გემრიელად მაჭამოთ ზედა-ქვედა წვას და დაბერვის პრინციპს. მე მიყვარს ყველაზე მეტად, სანდრო, რომ იცოდე თუ ამას ვაცხობ, ეს არის ზედა-ქვედა წვა 180 გრადუსი დაბერვის პრინციპით, ანუ კონვენციით. შენ გიგიცდია ესე მომზადება? მე ასე ვაცხობ ხოლმე ჩემი ბურგერის პურებს, აღარ თან შემთხვევაში 220 გრადუსზე. ფეისბუქში შეხვდა სანდროს პურები. ჩემი არ არის შენი? კარგი, ამა ახლა რა გავაკეთოთ? ეხლა მე უნდა გავაგრძელო. დიდი მადლობა ანა და სანდრო, რომ ასე დამეხმარეთ და მომიგროვეთ. ჩემპიონად გვაჭი. ხო და ყველაზე მთავარი ეხლა რაც არის, სანდრო, მე მინდა გთხოვ, ეს არის სოკოს ბულიონი, რომელიც ნებისმიერ მაღაზიაში იყიდება და ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, რომ უამრავი ადამიანი ამბობს, რომ ეს საზიანოა. მე ვერ ვეთანხმები, როგორც მაგალითად ანასთან ან ქონდა შეკითხვები სტაფილო შიგთავსთან დაკავშირებით, მაშინ ნიტრიტები დიდი რაოდენობით არის თუ არა. არ ვიცი, მაგრამ ამასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ მე არ ვერიდები ხოლმე დამატებას მსგავსი დანამატების. მით უმეტეს კარგა რომ მოცაძლებს. კი, და ყველაზე მთავარი რაც არის, ამაში არის ერთი უნივერსალური პროდუქტი, რომელიც შესაძლებად უამრავმა ადამიანმა არ იცის. რა პროდუქტი ეს? ეს არის მარილი, რომელიც არის აჯინომოტოს ეძახიან. ხსენიათ აჯინომოტო თქვენ? არა. ეს არის აზიელებმა ძალიან კარგად გამოიყენეს ეს მარილი. ერთ-ერთი ქიმიური შენაერთია მარილის სახით, რომელსაც ეძახიან აჯინომოტოს, რომელიც არის გემოს გამაძლიერებელი. ანუ ჩვენ თუ მაგალითად სოკო დღეს გვაქვს ისეთი ცოტა გემოს გარეშე, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში სოკოს როდესაც ჩვენ ვიძენთ სათფურის, ის არომატიკა ნაკლები აქვს, როგორც მოგონა ტყეში მოყვანილს, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ გვჭირდება, რომ სოკოს არომატი ამოვიყვანოთ. და ანუ არასტანდარტულია ეს აჯინომოტო. რა შემადგენლობა რა აქვს? მარილია, ჩოლი. მარილია, კი. და როგორ მოქმედებს, როგორც გემოს გამაძლიერებლად? გემოს გამაძლი აბსოლუტურად ყველა თითქმის რესტორანი, მან დოზირება ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ თუ მაგალითად 1 კილოგრამ ხორძზე უქენით 100 გრამი, ეს წარმოუდგენელია. უნდა მოხდეს 0.05 გრამის დამატება. კილოგრამზე 0.05 გრამის დამატება. აქედან გამომდინარე, ის ამოყავს გემო და ხდება მისი ასე ვთქვათ არომატული ბაზის. რაცია განსხვავებული სტანდარტული მარილისგან თავისი შემადგენლობით, რა, რისგან ჩვეულებრივი მარილია? ქიმიური შენაერთია, ბუნებრივი ქიმიური შენაერთი დანამატების გარეშე, რომელიც ერთ-ერთი სახეობა მარილის.
როგორც მაგალითად ტექნიკურ მარილს რო ეძახიან, ხო იცი, აი მაგალითად ხორც პროდუქტებში რო ამატებენ, იგივე პრინციპით ხდება. ოღონდ ეს არის გემოს, აი აზიურ სამზარეულოში უმამის რო ეძახიან, ხო, აი მეხუთე გემოს, გემოს, აი დაახლოებით ეს არის ზუსტად ის შემკრელი, რეცეპტორულ შემკრელს ეძახით ჩვენ, რომელიც მაგალითად ხორცის გემოს, ხორცის გემოს გვაძლევს მკაფიოთ, სიცხარეს გვაძლევს, არა აი ესე დამანგრეველ სიცხარეს, არამედ იმ ზუსტად იმ ციტაკის არომატი ამოყავს და ძალიან საინტერესო პროდუქტია, მაგრამ სახლის პირობებში, აი როგორც იტყვიან ხოლმე რა, სახლში ეს არ გამოიმეოროთ. თუ სწორად არ იცი დოზირება, ძალიან არა რეკომენდირებულია დამატება, როგორც მაგალითად ეს შეგვისაზდომია ყველგან ესა. კი, აზიურ მაღაზიებში. მე იკითხვა ჯინომოტო მინდა და კი. ეს არის ესეთი მასებზე გათვლილი სახელი არის აჯინომოტო, თორე ისე ძალიან დიდი სახელწოდება აქვს ამ თვითონ მარილს. ეხლა რას ვაკეთებთ, იცი, მე აღნიშნე და მე გადავერთე მარილთან და ვეღარ იმას ვქენი. ეხლა ჩვენ შეგვიძლია რომ ცოტა ბოსტნეული შუშვიდან გადავიყვანოთ უკვე ხარშვაში, იმიტომ რომ მან ის ბაზა უკვე შექმნა და ეხლა დავუმატოთ ცოტა სოკოს ბულიონი. რომ ხახვი დავარბილოთ, სტაფილო დავარბილოთ და ნიორმა უკვე თავისია ეს მობრაწული გემო გასცეს სოუსში. როგორც კი საინახე, როგორ იწყებს სოუსი ეგრევე შეკურას. კი. იმიტომ რომ პირველი რა არის, ჩვენ გვაქვს ხიმი დამატებული ზეითუნის ზეთი, რომელიც უკვე წყალთან მიმართებაში იწყებს შეკრას და ეხლა მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ეს საბაზისო, ასე ვთქვათ, ჩვენი გემრიელი ბაზა რა შეიძლება გავამდიდროთ გემოებით, რომ ერთმანეთთან კარგად შევიდნენ კონტაქტში. აი ეს იტალიური სუნელების ნაკრები არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი აქ. მოდი ახლა გავიდეთ სხვა რეკლამაზე და შემდგომ უკვე გავაგზავნოთ ამის გაკეთება სოკოსაც, როგორც ვთქვი, კიდევ ჩავამატეთ. კი, კი, მე ახლა უკვე დავიწყე ქუდის მომზადებას, ანუ ქუდის დაჭრას და ჩვენ რეკლამაზე გავიდეთ, რეკლამის შემდეგ რო დავბრუნდებით, უკვე თითქმის არომატული ბაზა გვექნება და მე უკვე მოყვებით რა ეტაპები უნდა დავიწყოთ შემდეგ. დავბრუნდით ეთერში და სოკოს სუპის მზადებაში არის ვახო. აბა, რა ეტაპზე ხარ მოძრავი? რა ეტაპზე ხარ? ვარ და შენ ხარ ჩემი ბატონი. აი ეს წრილად დავჭერ თქვენს მიერ ოსტატკული გაფცქნილი სოკო. და დავიწყე მოშუშვა. მაგრამ ეხლა ჩვენი მთავარი ამოცანა არის რომ სოკომ უნდა გამოუშვას თავისი სითხე, რომ კიდე დამატებითი ბაზა მიცეს არომატო. და პარალელურად ჩვენ ვახსენეთ ბულიონი. ეს ბულიონი შეიძლება იყოს როგორც სოკოს ბულიონი, ასევე შეიძლება იყოს ბოსტნეულის ბულიონი, ასევე შეიძლება ქათმის ბულიონი, ძალიან უხდება და უფრო ისეთია, ნოყიერ გემოს აძლევს. თან პარალელურ რეჟიმში ბაგეტის პური ვახსენე, ხო გახსოვს? და გვიწებია. ბაგეტის პური ვახსენე და ვახსენე ასევე ობიანი ყველი. ეხლა ჩვენ რას ვაკეთებთ? ბაგეტის პური უნდა შევაცხოთ, ცოტა უნდა მოუბრაწოთ და შემდეგ ზემოდან უნდა წავუსვათ ობიანი ყველი. ობიანი ყველის თერმულად დამუშავება, ანუ შეწვა, მოხარშვა შესაძლებელია, მაგრამ თერმულად შეწვა ცოტა უხეშ ფაქტურას აძლევს ხოლმე და აქედან გამომდინარე ჯობია რომ გახოხულ პურზე წავუსვა ზემოდან და უფრო არომატული იყოს, ვიდრე შემწვარი იყოს. კარგი, მე აი ამას ესე გადავდებ. აუცილებლად რაღა თქვა უნდა, პერგამენტი უნდა დაუფინოთ. შეგიძლია ცოტა მაგალითად ნიორით წავუსვათ, შეგიძლია ცოტა ზეთი რომ მოვაფხუროთ. ზეთი აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ სიხრაკუნე ქონდეს და ზეთი ზუსტად ამას ძალიან კარგად გააკეთებს. აი ესე სიმბოლურად ასე ვთქვათ, რომ უბრალოდ არ მიგვეწვეს, ოღონდ რამხარესაც მოვასხით. დაათხლიშინა. არა, ნახე როგორ საყვარლად არის. კი. აი ესე გადმოვაბრუნოთ, ზემოდან კი არ უნდა დავასხათ ზეთი. უნდა გადმოვაბრუნოთ და შემდეგ უნდა შევაცხოთ, როგორც გითხარით 180 გრადუსზე, ზედა ქვედა წვა. მიდეს რომელში? რა თქმა უნდა. ხა. დაბერვით. და დაველოდებით. დაველოდებით მოვლენების განვითარებას. დიახ. ეს სანდრო რო სამცალ ფეხს გადააყოლე, რატო გადამიყარე? ჩემს მიერ გაფრთქვნილი ფეხები რა დაგიშავა? მე ხო ფეხები ჩავყარე. ის ფეხები უფრო მარტივად მომზადდებოდა, ეხა რომ დამემატებინა, ეს უმეკოთნებოდა და ის მომზადდებოდა. ანუ თქვენ სისტრაფეზე იყო ყველაფერი დამოკიდებული. ეს ფეხები არ გვაწყობდა ჩვენ. აა, გვიან გაქვს თქვენი? კი. აქედან გამომდინარე, მე მაპატიე, რომ შენი შრომა ესე ჩაიარა ესე არაფრის
მომზემა ფეხებთან დაკავშირებით. ჩვენ გადასარევი რაღაცა დაველოდოთ მოვლენები როგორ განვითარდება. ხო, სოკოსთან მიმართებით და უკვე შემდგომ იქნება ჩვენი კერძი სრულყოფილი. ხო, თან პურის გამოცხადება. თქვენ დაბლენდერებული გიყვართ თუ დაუბლენდერებული? წვნიანი? ხო. ანუ კრემ სუპის ფაქტორის უფრო გიყვართ თუ რა რო გხვდებათ რა? ორივე. ხო, გააჩნია. სანდრო მაირჩიოს პრეტენზიული მჭამელი. დაბლენდერებული გიყვარს შენ უფრო კრემ სუპის ფაქტურა რო ქონდეს? ალბათ. კარგი, ვერ გარიშა. ალბათ. ან ჩვენი სანდრო ხო გადაწყდა ზუსტად კრემ სუპი უნდა გაესინჯა დღეს და არა ჩვეულებრივი ვერსია იმისი როგორც მინდოდა რომ მომემზადებინ. ა სხვანაირად გინდოდა ესეც სანდროს დააბრალე როგორც კარაკითე კლას? არა, ბაჩვენო მაყურებელს შენისია? ბაჩვენებე. მან თეთრი ღვინო წერია. თეთრი ბაჩვენა რეკლამის დროს. აი. აი, აი ეს იყო ახოსია. არის სადმე კარაკი? თეთრი ღვინო წერია? არა. თეთრი ღვინო არ წერია ბოლოში? არა. წაიკითხე კარგად, თეთრი ღვინო. წერია. ეგ პირველი ვერსია აქვს. მეორე ჯერაცაა გაგზავნენ. ეხა ესე იგი, ხო, კრემ სუპ მე არ ვიცი, ალბათ მე გადავწყვიტე, ხო, ნუ თუ სხვა იქნება. არა, შენ თუ არ გადაგიწყვეტე, შემიძლია გავამფელო, გატეხილებული ვიყო. ესე იგი, ნახეთ, სანამ ქალბატონი ეკა იყო ჩართვაზე და საუბრობდით პურზე და ძალიან მნიშვნელოვანი რამეზე ისაუბრეს იქ დამსწრე საზოგადოებამ და მე ვიცოდი რომ როგორც ყურძენს 8000 წლიანი ისტორია გქონდა ხორბალ საქართველოში, მაგრამ აღმოჩნდა რომ 10 საუკუნეზე მეტი უბრალოდ 10000 წლის ისტორია აქვს და აქედან გამომდინარე მართლაც რომ ხორბლის და პურფუნთუშეულის მიმართულება მესხეთი კულტურა რო იყო ძალიან მნიშვნელოვანი იყო საქართველოში, მაგრამ რაც ყველაზე მთავარი არის ზუსტად ის საფუარზე მე განიშნებდი ხარმე ჩაჭერი მეთქი ეგ თქო, მაგრამ ვერ გაიგე, რომ ეს ბუნებრივი საფუარი, ანუ ხაშს რასაც ვეძახი, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი წინაზე ვყავდა ავტო ცეცხლზე, შენი ცუდად იყავი, სახში იყავი, ავტო ყავდა ცეცხლზე და მე ვფიქრობ, რომ ავტო არის ერთ-ერთი პიონერი იმ დიდი წვეტის შემდეგ, როდესაც დაიწყო ხაშთან ურთიერთობა, მეგობრობა და გაზარდა უამრავი საინტერესო ხაში, რითაც მერე დაიწყო თავისი საინტერესო პურების ცხობა და ძალიან დიდი მადლობა ავტოს კამერების უკანავ. მართლა? რას მეუნე, ავტო აქ არის? რა კარგი, მე ჩაწერაზე მეგონა რა იყო. თურმე გამოიქცა ჩაწერიდან და მოვიდა. ესე საზოგადოება ყველა წარმატებული შეფი პარასკევები დადის ხოლმე ჩემთან, კამერების უკან ზის ხოლმე და მიყურებს როგორ ვამზადებ თქვენთვის კერძებს. ეს რაღაცას ორ რაღაცას, სამ რაღაცას იღებენ და სწავლობენ მე. ეს უკვე ფაქტები დასტურდება. კი ბატონო, რა თქმა უნდა. ჩვენს კერძს შევავლოთ. ხო, ჩვენ კერძს შევავლეთ და ეკა ვახსენე და ჩართვა ვახსენე და ასე ვთქვათ, გამოვიყენე ის ძვირფასი დრო და დავაბლენდერე, რომ არ მეხმაურა პირდაპირ ეთერში ბლენდერით და აი ესეთი ფაქტურა მივიღე. აი დაკეპილი სოკოსგან მივიღეთ, აი მსგავსი ესეთი ერთგვარი, აი ხარჩოს ბაზა მივიღეთ. აი ხშირ შემთხვევაში ხარჩოს შეიძლება მივამსგავსოთ, ეს იმიტომ მოგეხსენებათ, რომ თუ ჩვენ ამას კარტოფილს არ დავუმატებთ, მასა ასე კლიანად არ შეიკრება და კრემისებრი არა. კრემისებრი მასა არ ქნება. ჩვენ შეგვიძლია კრემისებრი მასა თავისუფლად მივცეთ ნაღებით, რომელიც თეკლამ ამოიკითხა იმ ჩამონათვალი და დიდი მადლობა მას ამისთვის მოგვიტანა ნაღები. კარაკისგან განსხვავებით. კარაკიდან განსხვავებით. Ну, ორი ძის პროდუქტი არ უყვარს. ერთი უნდა იყოს აუცილებლად და აი ესე ჩავამატოთ ჩვენი ნაღები. ხარშო აღარ და თუ ხარშო ჩვენი, აი, როდესაც გადაცემის სროლების დროს ამბობენ ხოლმე ჩვენი ნაღები, რატოა ჩვენი ნაღები, ხო? საზოგადოების ნაღები. დაუმატოთ ნაღები, ჩვენი ნაღები ამბობთ. ხო, აი, ეს არის შეიძლება რა გული დახატვან რამე, როგორც კაპუჩინოზე. მე ფოტოლი შემიძლია ამოვიყვანო მერე უკვე ბოლოს. ნახეთ, აი ხა ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი რაც არის, აი ეს ჩვენ ეს ნაღები უნდა გავხსნათ კარგად, მაგრამ ვეცადოთ რომ არ წამოვადუღოთ. აი ეგ ვიკითხე წაღან, არ წამოდუღება არ უნდა. ხო, აი ნახეთ, აი ესეთი ფაქტურა უნდა მივიღოთ. ხშირ შემთხვევაში რასაკეთებენ ხოლმე, იცით? აი ამ ბაზას არომატულს რომ მოამზადებენ, მერე თეფში უმატებენ ხოლმე ნაღებს. მაგრამ მე მირჩევნია რომ ეს რაღაც ერთგვარი შეიკრას ფაქტურულად და მერე თუ მოგინდებათ როგორც კაპუჩინოს ამიღებდა მერე ესე რომ კიდე ასხავენ რაღაცა ფოთოლი ან რაღაცა შეგიძლიათ ისე გააკეთოთ, მაგრამ ეს ჩათვალეთ არის დღევანდელ დღეზე, ვანცა კიდე წვიმს გარეთ თუ შეწყდა. წვიმს, ხო? აი ჩათვალეთ რომ წვიმაში არის ზედ გამოჭრილი, თან რო ცრის.
და თუ დღეს ვერ მოამზადეთ, ხვალაც ზედ გამოჭრილი იქნება, შაბათი დილა. ხვალაც ზედ ამინდია? არა. არის ვნახოთ და ველოდოთ. ასკევს რო ცოტას. აა. მივხვდი ხო თეთრი ღვინოც რო გქონოდა რო პარასკევი ჩვენიც იქნებოდა, მაგრამ ფეკლავ სად მოგვიტანა, არ მოგვიტანა. მე ვატყობ რომ შენ დაგჭირდება ეს სტეპში. ბიჭო. ხანდახან აი გიждები რა, აი არც კი შემომიხედია, ისე მივხვდი რა. ორხელში ისე. ესე იგი, დღეს უნდა მოამზადოთ ორი ვერსია, ხო, როგორც მოგეხსენება. და ანცი რა გავაკეთოთ, მოდი ახლა ცოტა აი ბებია ჩემი იტყოდა ხოლმე, ფრანგი ბებია, ფიმ ფამ ფუ. ჟონეტი. ხო, ჟონკა, ფიმ ფამ ფუ. აი ესე ამბობდა ხოლმე, რომ გავალამაზოთ რა, იმიტომ რომ ჩვენ ხო ცალკე კოკა-კოლისთვისაც ვაკეთებთ ხოლმე ერთ კერც თებზე, რომელიც მე ზვირფასი მაყურებელი სოციალურ ქსელში ხედავს ხოლმე ბანერის სახით, ხო? და ეს ჩვენი კერძი ესე გავალამაზოთ. ხამას ოკო რო იცოდეთ ზვირფასო ტელემაყურებელი. მომადაც იჭმევა. კი ბატონო, მომად იჭმევა, აი შეგიძლიათ მე აი ხა გავსინჯავ. შემდეგ პარასკევს თუ არ დაგებრუნდით, ეს იმათაც არ იქნება. კაი, მოდი ავაწყოთ ახლა კერძი. მუგემინერესია. სანდრო, შენი შეხიდება მჭირდება. აი აქედან წამომიწია ცოტა რა. აი ასე წამომიწია. აღარ არის ცხელი, მგონი მოკიდახი. ცხელია? არა. როგორც ერთ-ერთ ცნობილ სპექტაკლში. დაგიჭიროთ ხებში? ჯერ დაიხოცე მე რეკორდინეს ნანახი რა. კი, კი. აი ხრო პაროლსებ ამბობს. წამომაყენე, აი წამ. აჰა. ნახე, აი შეხეთ. დიდებულია, დიდებული. უფ, უფ, უფ. აჰა. ეხლა ამას უნდა შეხარ ჩემ ბატონო. შავი წიწაკა. აჰა. იუპილი. მოხდება ძან. აჰა. ეხლა ნახე სამშობით. ეს გავწმინდოთ. სანდრო არ მოიწყინო შენ. ყველი არ დამივიწყო. არ მოიწყინო სანდრო შენ. არა, არ პარაულობ აქ. აჰა. ყარაულა. ავიღოთ ეს შენ ხარ ჩემ ბატონი და აი ესე ნახე. ეთერში ეს გავსინჯო თუ კოკა-კოლისთვის ინახავ ფოტოსთვის? აი ეს გასინჯა ეთერში. კოკა-კოლას მერეც გავაკეთებ კაცო, შენ იყავი ჯამთელა და კარგად და აჰა. აჰა, ესე უნდა ჩაგიწო ესე, აი აი ესე. შენ ხარ ჩემ ბატონი. აა, ორშაბათს გინდა სამსახურში მოსვლა თუ არა? მინდა. უნდა, უნდა, აუცილებლად. მინდა, მას როგორ საერთოდ. მიდი, მიდი, ფინფანფო, ბებოს. არა, ფინფანფო, ფინფანფო სკოლა კოკა-კოლაზე ვიზა. კარგი. აბა. აბა დააგემო, მას და გვიწა. დაიღე შენკოზე, აბა დააგემო, შენთვის დავაბლენდერე ეს. სანდროს გასინჯო არ უნდა, მგონი. შენთვის დავაბლენდერა. დიდად ხო არ არის რაღაცების მოყვარული. აბა თქვი, მოდი. მიდი, მიდი. მინდა. ო, დიდებული. ის გემო. ძალიან კარგია. რისი გემო აქვს და? კრევის აქვს კრესო. საბუდარას ის. მოდის მიტის მიწის ტონები. გასინჯო ახლა, ნუ ხარ ეგოცენტრიკი. იმას ხენ კოზი ჩააყოფინა მაგაში და გასინჯო. აა. პურზე წაგისვაში. არა, ჩემი კოზი ჩაუყეისა. კარგი ხო, მესამეთებში თუ დაგავაკეთო? კარგი, მეთერის მერე გასინჯავს, ნუ აწარებს ეცარდა. არა, მე მინდა პირდაპირ ეთერში გასინჯოს. მაშინ ამ პატარა ჯამში ამოუღე. პატარა ჯამში ამოგიღებ. აჰა. სანდრიკო ეს აიღე შენ ახლა. ძალიან გემრიელია, მაღა ხო? ოჩა. მადლობა. ფაფუკი ახლა. ამაში ამოგიღო? ამაში ამოგიღო. ყველაფერი იდეა. მუსიკოსების ტიპში ამოგიღო? სუფრებზე რომ მუსიკოსების მაგიდა თალკი გასული. ეს პაკეტი და ყველი თუ ესე მოხდება და არ მეგონა. მიდი სანდრო იქ დაჯექი და ჩამე. ეცამს. ესეც კი არ ჩავიტყავ. ბიჭო, მაგაში ვერ ჩავაწევდინო. ნახე, აი, კოკა-კოლისთვის აი ესე ნახე, აი, სოკო. ესე უნდა გავსინჯო, ხო? ძალიან სივიწროა სამზარეულოში რა. დირექციაში უნდა ავიდერო. ცოტა გავაფართოვდეთ დიდი, უფრო დიდი სტუდია რო გავაკეთოთ რა. აჰა. რა ხო? დია. სწორი განაწყვეტილება იყო. და ბლენდერება? აჰა. მართლა მოგეწონა თუ ეთერის თვისა მართლა? მოდი არ გავიდეთ ეთერიდან და ბოლომდე სანამ არ დაამთავრებ ნახოთ. და დავამთავრებ ამას აუცილებლად. რომელი საათი? დავიშვიდობოთ მაყურებელს. დასრულების დრო არის, კი? დავასრულოთ, აი შავი წიწაკაც მოვაყაროთ. თქვენ ხარ შე. გემრიელ ნოტაზე გემშვიდობებით. მე და სანდრო შაბათამდე ნოტაზე, ნოტა. გემრიელ ნოტაზე. ესე რა მოყო? ორშაბათამდე. ორშაბათამდე.